ამბით დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარჩეს ეთერშია გადაცემა იქი მიგვირჩევს მე კი გადაცემის წამყვანი ლუკას პეფნაძეა. დღემდე ჩვენს გადაცემაში ვისაუბრეთ ძირითადად ადრეს უნდა მივმართოთ ბავშვთა ნევროლოგს, ანუ რა სიმპტომების გამომავლისას რა ასაკში ხდება პრევენციის მიზნით თუნდაც ბავშვთა ნევროლოგთან მიმართვა და ზოგადად რა უფრო ხშირად რა პრობლემებით მიმართავენ ექიმს მშობლები ბავშვებთან დაკავშირებით. ამ საკითხებზე ჩვენ საინტერესო რჩევებს მოგვწევთ და პრობლემებზე ისაუბრებს კლინიკა მედჰორმონის მოწვევით ბავშვთა ნევროლოგი ერისო თელაურიძე. მოგესალმებით ყველისა და მადლობა გარჯავად გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირიქით მადლობა მოწვევისთვის. მადლობა. პირველ რიგში რომ ვუთხრათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რა ასაკიდან უნდა მიმართოთ ბავშვთა ნევროლოგს პრევენციის მიზნით თუნდაც რა დროიდან უნდა დავიწყოთ და ცეში სიმპტომებზეც მერე ვისაუბროთ. ზოგადად ბავშვთა ნევროლოგიის ასაკი, ანუ რა ასაკიდან შეუძლია მოგმართოს, აი დაბადებიდან 18 წლამდე, თუმცა თუ ჩივილი არ გვაქვს, რა თქმა უნდა, აუცილებელი არ არის, რომ რუტინულად მაინც და მაინც ვიაროთ ყოველ წამს. სხვადასხვა ასაკში სხვადასხვა მიზეზი არის მომართვიანობის ხშირ შემთხვევაში, ეს დამოკიდებულია იმაზე, რა აწუხებს ბავშვს. თუმცა ხა რასაც თქვენ საუბრობთ, რა ასაკში ჯობია თქვათ, რომ რაღაც არ გამოგრჩეს, შეფასება მოხდეს, სასურველია თქვათ, დაბადებიდან თუ პრობლემა არ აქვს, თქვათ 3-6 თვის ასაკში მოხდეს პროფილაქტიკური შემოწმება ერთ შემთხვევაში, თუმცა თუ პრობლემები აქვს ბავშვს და სხვადასხვა მოგეხსენებათ, რომ დაბადებიდან ძალიან ერთი წლის განმავლობაში განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვის განვითარება და ხშირ შემთხვევაში იმის მიხედვით თუ არის რამე პრობლემა, რა თქმა უნდა, როგორც კი მშობელი შენიშნავს რაღაც პრობლემას, მნიშვნელოვანია, რომ ამ პრობლემის იდენტიფიცირება მოხდეს და შეფასება მოხდეს, არის თუ არა ეს ნამდვილად პრობლემა და თუ არის, შესაბამისად მოხდეს ჩარევა. ახლა რომ ვისაუბროთ ძირითადად რა პრობლემით მოგმართავენ ხოლმე, რა არის თქვათ ის პრობლემა და რა იკვეთება, ვისაც თქვენ მოგმართავენ მშობლები. როგორც აღვნიშნეთ, სხვადასხვა არის მომართვიანობის მიზეზი და ეს განსაკუთრებით ასაკის მიხედვით განსხვავდება, თქვა თავის ტკივილიდან დაწყებული, თქვა ეპილეფსიით დამთავრებული, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მომართვის მიზეზი არის განვითარების ეტაპების დაყოვნება, რომელიც შეიძლება ვლინდებოდეს როგორც ნეირომოტორული შეფერხებით, ასე ნეიროქცევითი დარღვევებით და როგორც თქვით, განსაკუთრებით პირველი წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბავშვის განვითარება ეტაპობრივად ხდება და სხვადასხვა ასაკში სხვადასხვა რაღაც მოეთხოვება ბავშვს, თქვათ, დაწყებული თავის კონტროლით, თქვათ, და სოციალური ღიმილით და გუგუნით გაგრძელებული, ასევე თქვათ, მერე მოდის ჯდომა, ბრუნი, დგომა, დამოუკიდებლად სიარული. ამიტომ, როგორც გითხარით, ეს დარღვევები ძირითადად ვლინდება ხოლმე როგორც ნეირომოტორული, ასევე ნეიროქცევითი და ძირითადად მომართვის მიზეზი არის ხოლმე, რომ ბავშვის განვითარება არ შეესაბამება მის ასაკობრივ ნორმას. და რა თქვათ, ასე ვთქვათ, დაავადებას, აი რას გამოგვიყვით უფრო ხშირად? ანუ როგორც თქვით, ძირითადად არის ნეირომოტორული დარღვევები და ნეიროქცევითი დარღვევები. ნეირომოტორული დარღვევების უხშირეს მიზეზი ჩვენთან მომართვიანობის ხშირად ეს არის ცერებრული დამბლა, რომელიც იწვევს ნეირომოტორული დარღვევებს და რომელსაც შესაძლოა თან ახლდეს გონებრივი განვითარების ასევე დარღვევები და ასევე ნეიროქცევით დარღვევებში ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზი არის აუტიზმი მომართვის მიზეზებს შორის. ანუ აღნიშნეთ თქვენ აუტიზმი და ცერებრული დამბლა. ანუ რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რა სიმპტომი ახასიათებს აი ამ ორ ასე ვთქვათ პრობლემას, რომ უფრო არ გამოგრჩეს და რა სიმპტომები? ხო, ანუ უფრო რას უნდა მივაქციოთ ყურადღება და რა რომელ დაავადებას ვთქვათ გამომწევი რა არის. მოდი მაშინ დავიწყოთ ცალ-ცალკე, რომ რაღაცა არება არ მოხდეს. პირველი თქვა დავიწყოთ ცერებრული დამბლით. მისი ეს ცერებრული დამბლა არის თავის ტვინის და შეუქცევადი დაზიანებით გამოწვეული პრობლემა, რომელიც ეს დაზიანება უნდა მოხდეს 2 წლამდე ასაკის, ან მუცლად ყოფნის პერიოდიდან 2 წლამდე ხდება ამ თავის ტვინის დაზიანება. ეს პროცესი არ არის პროგრესირებადი, ან თავის ტვინის დაზიანება არ იზრდება ასაკის მატებასთან ერთად, თუმცა კლინიკური გამოვლინებები შეიძლება შეიცვალოს.
მიზეზი ბევრი შეიძლება იყოს, როგორც ორსულობის პერიოდიდან დაწყებული, თქვათ, დედისინფექციები, თქვათ, იგივე პლაცენტის აშრევება, მერე მას მოყვება მშობიარობის პერიოდის, თქვათ, სამშობიარო ტრავმები, მას მოყვება ასევე დაბადების შემდგომ, თქვათ, ასფიქსია, ეგრეთ წოდებული, ანუ ჟანგბადის დეფიციტით გამოწვეული მდგომარეობები, რომელსაც ხშირად შესაძლოა დაჭირდეს ასეთ ბავშვებს ახალშობილთა ინტენსიურში დამატებითი ჩარევა და დახმარება, ასევე შესაძლოა მაგათად ჰიპერბილირუბინემია, ეგრეთ წოდებული სიყვითლე, რომელიც ენციფალურ ბარიერს გადის და აზიანებს თავის ტვინს. ანუ მიზეზი არის საკმაოდ ბევრი. ასევე რისკ ფაქტორი ცერებრული დამბლის განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ღრმადღენაკლობა და ასევე ძირე წონის ახალშობილია, 1500 გრამი და უფრო ნაკლები. როდესაც გვაქვს ეს, ასე ვთქვათ, რისკ ფაქტორები და ეს მიზეზები უკვე და ბავშვის დაბადების პერიოდში, ძალიან მნიშვნელოვანია მის განვითარებას მიექცეს ყურადღება, რომ მოხდეს დროულად თავის კონტროლი, სათამაშოსკენ, თქვათ, ხელის გაწვენა, ღუღუნი, მერე დროულად, თქვათ, პაციენტი უნდა აუცილებლად დაჯდეს 8-9 თვის ასაკში. თუ ეს ეტაპები არ მიყვება მის ასაკს, მნიშვნელოვანია, რომ ასეთ ბავშვში შეფასება მოხდეს. და არ დავალოდო თქვათ, რომ აი არაუშავს, ძალიან ხშირი არის ხოლმე ეს, რომ აი რაღა არაუშავს ვიღაცამას, თქვათ, გვიან გაიარა, თქვათ, გვიან დაჯდა, თუმცა არის ეს ნიშნები, რომ ბავშვის განვითარება უნდა მიყვებოდეს მის ეტაპებს, ასე ვთქვათ. ამ ეტაპების ნახვა დღეს საბედნიეროდ ძალიან ხელმისაწვდომი არის ინფორმაცია ინტერნეტის საშუალებით ასე შემდეგ და მშობლებიც ძალიან გათვითცნობიერებულები არიან ბევრად. და საკმაოდ ხშირი არის მშობლების მხრიდან იდენტიფიცირება ამ სხვადასხვა პრობლემის და ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ რაც უფრო დროულად მოხდება პრობლემის აღმოჩენა, მით უფრო დროულად მოხდება ჩარევა და ადრეული ჩარევა ბევრად განაპირობებს უფრო კარგ პროგნოზს შემდგომში მათთვის. თუმცა, ანუ ეს ცერებრული დამბლის განვითარების ტიპი თუ ხარისხით მნიშვნელოვანია, რამდენად არის ეს თავის ტვინის დაზიანების ლოკალიზაცია სად არის, რამდენად მასშტაბურია ამ დაზიანების გავრცელება და რამდენად რა ხარისხის არის ეს დაზიანება. და შესაბამისად, თქვათ, სიმძიმის ხარისხიც აქედან გამომდინარე, შეიძლება ძალიან მსუბუქი დაზიანებიდან ძალიან ძიმე შეფერხებამდე ქონდეს შეხება, ანუ მივიღოთ ეს. და მეორე არის, ხო, აუტიზმი. ხო, ეს არის ნეიროქცევითი დარღვევა, აუტიზმი, რომელიც ძირითადი სიმპტომების გამოვლენა სადღაც 18 თვიდან 36 თვის ასაკში ხდება. სამწუხაროდ აქ ესეთ კონკრეტული გამომწვევი მიზეზი არ არის ცნობილი, თუმცა ბოლო წლებში მეცნიერება ნახეს რამოდენიმე გენური მუტაცია, რომელიც დაკავშირებული არის აუტიზმთან და ასევე არსებობს გარემო ფაქტორები, რომელიც ხელს უწყობს აუტიზმის განვითარებას, თუმცა ეს ფაქტორები ცალკე აღებული, რა თქმა უნდა, აუტიზმს არ იწვევს. ესეთი ფაქტორები არის მშობლების ასაკი, ორსულობის პერიოდში მავნეზე მოქმედება, მშობელზე ან ნაყოფზე და ასევე რთული მშობიარობა, აქაც თქვათ ასფიქსია და ღრმადღენაკლობა. თუმცა როგორც თქვით, ეს ფაქტორები, ეს გარემო დამატებითი ფაქტორები ცალკე აუტიზმის განვითარებას არ იწვევს. ეთიკურად რამდენად შეიძლება რომ ჩაითვალოს ორივე შემთხვევაში, რომ იყოს თქვათ, რომ ბავშვიც გადავიდეს, იგივე ცერებრალ დაიბადოს, ასე თქვათ, აუტიზმის მქონე ბავშვზე ვაუბრებ. თქვათ, უშობეს რაიმე პრობლემა გენეტიკურად თუ გადადის ამ შემთხვევაში ბავშვი. ანუ ესე კონკრეტულად გენეტიკურად გადაეცემა ეგრე არ ხდება, აუტიზმზე ვამბობ აუცილებლად, თუმცა რაღაცა გენები ინახა, რომელიც დაკავშირებული არის აუტიზმის განვითარებასთან, მაგრამ ის რომ დედიდან გინდა თუ არა ბავშვს გადაეცემა, ესეთი რამე არა და. რაც შეეხება ცერებრული დამბლის შემთხვევაში, ცერებრული დამბლა არის თავის ტვინის დაზიანება, რომელიც როგორც გითხარით, ან ორსულობაში ხდება, ან მშობიარობის პერიოდში ხდება, ან მშობიარობის შემდგომ ორ წლამდე. და ეს, ანუ თავის ტვინის დაზიანებაც შესაძლოა რაღაცა, თქვათ, სინდრომებიც არსებობდეს, გენეტიკური სინდრომები, რომელიც რაღაცა განვითარებით, თავის ტვინის განვითარებით პრობლემებს იწვევდეს ეს სინდრომები და აქედან გამომდინარეობდეს, თუმცა როგორც გითხარით, ცერებრული დამბლა არის თავის ტვინის დაზიანებით გამოწეული მდგომარეობა და ანუ ორსულობის, მშობიარობის და ორსულობის შემდგომი 2 წლის ასაკამდე ვითარდება. აი რომ 2 წლის ასაკამდე დაზიანება, ანუ დაზიანებით გამოწეული მდგომარეობა. გასაგებია, მადლობა დიდი ექსო და თუ შეგვიძლია ვისაუბროთ იმასთან დაკავშირებით, ანუ რა მეთოდებით ხდება, ეხლა
უნალობა ორივე ფაქტორის შემთხვევაში და ძირითადად რა მეთოდები არის ძირითადად რასაც იყენებს თქო სახელმწიფო ექიმები და მშობლები არის ამ შემთხვევაში და რა უნდა იცოდნენ ის უნდა მივაკითხოთ და ასე შემდეგ. ანუ როგორც გითხარით ძალიან მნიშვნელოვანია დროულად ცერებრული დამბლის შემთხვევაში და აუტიზმის შემთხვევაში პრობლემის იდენტიფიცირება და დროულად დიაგნოსტირება, იმიტომ რომ რამდენადაც დროულად ხდება ამის აღმოჩენა და ხდება ადრეული ჩარევა, გამოსავლისა და პროგნოზის თვალსაზრისით ბევრად კარგი არის. Ну, ცერებრული დამბლის შემთხვევაში და აუტიზმის შემთხვევაში ხა გააჩნია ხარისხს, თქვათ, დარღვევის, მაგრამ დადასტურებულია, რომ რაც უფრო ადრე ხდება ჩარევა, მით უფრო კარგი არის გამოსავალი. მკურნალობას ახლა რაც შეეხება ცერებრული დამბლით დავიწყოთ, ასე ვთქვათ, ეს არის პირველ რიგში სამწუხაროდ არ არსებობს ესეთი მედიკამენტი, რომელიც ვთქვათ ამ დაზიანებას აღმოფხვრის, ამიტომ პირველი რაც არის, ეს არის რეაბილიტაციური მკურნალობა, რომელიც სხვადასხვა სპეციალისტ მულტიდისციპლინურ გუნდის მიერ ხდება, ვთქვათ, მართვა და სხვადასხვა სპეციალისტის ჩარევას მოითხოვს, ეს არის ფიზიკური თერაპევტი, ეს არის ოკუპაციური თერაპევტი, ქცევის თერაპევტი, მეტყველების თერაპევტი. ცერებრული დამბლის მქონე ბავშვებს, ანუ მოტორული დარღვევებს შესაძლოა ახლდეს თან მეტყველების პრობლემას, მენის პრობლემა, მხედველობის პრობლემა და ამიტომ ეს თერაპევტები, ეს მულტიდისციპლინური გუნდი შესაბამისად მის ბავშვის საჭიროებებზე არის ორიენტირებული, მორგებული და თერაპიები ამის მიხედვით არის შერჩეული. გარდა ამისა, ასეთ ბავშვებს თან შესაძლოა ახლდეს, ანუ ყოველას არა, მაგრამ რა გარკვეულ ნაწილს შესაძლოა კონდეს ეპილეფსია და მნიშვნელოვანია ასეთ ბავშვებთან ანტიკონვულსიური თერაპიის ჩატარება. ასევე ბავშვების უმეტესობა ცერებრული დამბლის შემთხვევაში საჭიროებს დამატებით, თქვა, დამხმარე საშუალებებს, ეს შესაძლებელია იყოს ორთეზები, ასევე ეტლი, სარგებლობა, იგივე ვოქერი გადასაადგილებლად და ხშირ შემთხვევაში არა, მაგრამ გარკვეულ ეტაპზე შესაძლოა საჭირო გახდეს ოპერაციული მკურნალობა ორთოპედიული კუთხით. ამისთვის სხვათაშორის სახელმწიფოს აქვს თავისი, ანუ სახელმწიფო საკმაოდ კარგად აფინანსებს, არსებობს რეაბილიტაცია აბილიტაციის პროგრამა, სადაც მსგავსი დიაგნოზი მქონე ბავშვებს შეუძლიათ ჩაერთონ და სახელმწიფო წლის განმავლობაში უფინანსებს 8 კურს, რაც საკმაოდ მოცულობითია და მნიშვნელოვნად ეხმარება ასეთ ბავშვებს და ძალიან კარგი მხარდაჭერაა სახელმწიფოს მხრიდან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იცოდნენ მსგავსი პრობლემის მქონე ბავშვის მშობლებმა, რომ შესაძლოა მთმეტეს რეგიონებში ინფორმაციის ამ თვალსაზრისით ნაკლებია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდნენ, რომ სახელმწიფო ამ ნაწილში ძალიან ეხმარება მათ და არსებობს შესაბამისი პროგრამა, რითიც შესაძლოა მათ ისარგებლონ და მათ შულის ჯანმრთელობა ბევრად გაუმჯობეს და სამ თვალსაზრისით. რაც შეეხება აუტიზმის შემთხვევაში, ესე ცალკე პროგრამა, სახელმწიფო პროგრამა არ არსებობს, თბილისში არსებობს მერიის პროგრამა, უშუალოდ ამ აუტიზმის პროგრამა არის, თუმცა მე როგორც მაქვს ინფორმაცია, სხვადასხვა რაიონული მერიები, ხო, ანუ ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლები საკმაოდ მხარში უდგან და შეიძლება ესე ცალკე პროგრამა არ არსებობს, მაგრამ გარკვეულწილად ოჯახებს ეხიდებიან, ასე ვთქვა, და უფინანსებენ ეს რაღაცა გარკვეულ ეტაპზე ამ თერაპიებს საჭიროებიდან გამომდინარე. აუტიზმის მკურნალობაც ძირითადად დაფუძნებულია ასევე რეაბილიტაციაზე, ოღონ იქ ძირითადად წამყვანი არის ქცევითი თერაპია, თუმცა საჭიროებიდან გამომდინარე იქაც შესაძლოა ჩართული იყოს ფიზიკური თერაპევტიც, ფსიქოლოგიც, ანუ მარტო თერაპია, იმის მიხედვით ბავშვის საჭიროებიდან გამომდინარე რა არის მნიშვნელოვანი და იქაც მცირე ნაწილს, მაგრამ შესაძლოა არსებობდეს ასევე ეპილეფსია და ამ შემთხვევაში მაშინ ანტიკონვულსიური თერაპიაც საჭირო იქნება. თქვენ ჩვენს რეგიონში გიწევთ, ანუ ახალციხეში ჩამოსვლა და თუ შევეხებით, ანუ რამდენად ხშირია თქვენთან ბავშვთან ნევროლოგთან მომართვიანობა? საკმაოდ ხშირია, მინდა გითხრათ, და ძალიან ხშირია. ხა რაც შეხება მაგ თქვენ რეგიონში, ზუსტადაც განვითარებითი პრობლემა, მეტყველების შეფერხება იყო რამოდენიმე შემთხვევა, როცა ეჭვიქნა მიტანილი აუტიზმზე და თქვა მე გაღმავდა კვლევები და ეს დადასტურდა და საკმაოდ ხშირი არის
თუმცა ერთი რაც შეუნიშნა ის არის რომ საკმაოდ დიდ ასაკში მოხდა მიმართვიანობა და სასურველია რომ შობლებმა იცოდნენ ის ნიშნები თუ ის საშიშროების რასაც უნდა მიაქციონ ყურადღება და დროულად როგორც ვთქვით ან დროული ჩარევა ძალიან მნიშვნელოვანია და ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დროულად მოხდეს ამ იდენტიფიცირება პრობლემის და სპეციალისტთან მიმართვა. ეგებია, მადლობა დიდი. აი ახლა ზუსტად პანდემიის პერიოდია, მსოფლიო ებრძვის ასე ვთქვათ COVID-ს და ძალიან ბევრი არის სახში ვართ თითქმის ჩაკეტილები და ზუსტად ეს პრობლემა ვისაც აქვს ბავშვებს გულისხმობ, თუნდაც აუტიზმის ან დაავლის. აი ამ შემთხვევაში მშობლებმა რა უნდა მოიმოქმედონ, უკვაქვს ისეთი ამბროს სახლის პირობებში უფრო არ დაიძაბს რომ ბავშვები უფრო არ გართულდეს და შეიძლება რა ზოგი ვერ ახერხებს მის გლას, ვერ მიდის თერაპიაზე. და რაღაც რო არ ჩამოჩეს, აი სახში როგორ შეგვიცუბოთ მდგომარეობა და რა უნდა გავაკეთოთ? გეთახმებით, მარტო ჩვენ კი არა მთელი მსოფლიო არის დღეს ამ პანდემიის გამოწვევის წინაშე, თუმცა ყველანი თანხდებით, რომ ჯანმრთელობა უპირველესია, მაგრამ ძალიან რთული არის ამ ბავშვების ასე ვთქვათ, ოთხ კედელში გამომწყდება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მათი სოციუმში ჩართვა და ეს რეაბილიტაციური მკურნალობა არა მარტო უშუალოდ თერაპიებში, ან თერაპიები არა მარტო უშუალოდ თერაპიები ეხმარება ამ ბავშვებს, არამედ თუნდაც იგივე ამ დაწესებულებაში მოსვლა და საზოგადოებაში მათი ყოფნა მნიშვნელოვან როლს ასრულებს მათ ასე ვთქვათ საზოგადოებაში ჩართულობაში და ეს ბავშვები უნდა იყვნენ საზოგადოების ნაწილი და არიან კიდევ საკმაოდ სრულფასოვანი და ძალიან კარგი ადამიანები და აი ამ პანდემიის პერიოდში მანამდეც არსებობდა ეს პრაქტიკა ევროპასა და ამერიკაში, მაგრამ ახლა საქართველოს აქტიურად დაიწყო დისტანციური თერაპიები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეაბილიტაციური მკურნალობის ერთ-ერთი კომპონენტი ის არის, რომ უწყვეტობა უნდა იყოს ამ ანუ ეტაპობრივად არ შეიძლება და მნიშვნელოვანი ეფექტი ვლინდება იმ შემთხვევაში, როდესაც ეს პროცესი არის უწყვეტი და თუ რამე კარგი შეიძლება ამ პერიოდში ითქვას, ეს არის რომ დისტანციურმა თერაპიებმა განაპირობა ოჯახების და მშობლების ძალიან აქტიური ჩართულობა ამ პროცესში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრად აისახება საბოლოო ჯამში შედეგზე და გამოსავალზე და და მნიშვნელოვანია რომ მათი იცოდნენ როგორ მინიმალური რაღაცა უნარები მაინც როგორ შეიძლება დაეხმარონ ბავშვს, რომ შესაძლოა შესაძლებელი არ არის რომ თქვა ცენტრებში მოხდეს მიმართვიანობა და ამისთვის ძალიან კარგი საშუალება არის დისტანციური თერაპიები, მინდა გითხრათ. და ძალიან ეფექტურიც აღმოჩნდა, როგორც გითხარით. ძალიან კარგი, რადგან რა ვიცი, კომფორტი ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველასთვის, რა თქმა უნდა. და ბოლოს საკმაოდ საინტერესო რჩევები, რეკომენდაციები და ასე შემდეგ მოგვეცით თქვენ და ეხლა გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ შევაჯამოთ რა რჩევებს მიცეთ და მშობლებს, რეკომენდაციებს, თუნდაც აი რა კიდევ ერთხელ საბოლოოდ და დავასრულოთ უკვე ჩვენ. სანამ ამ ბოლო რეკომენდაციაზე გადავალ, გამომრჩა კიდე არსებობს ადრეული ინტერვენციის პროგრამა, რომელიც 7 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის არის განკუთვნილი და ამ პროგრამაში შესაძლოა მოხდეს როგორც ცერებრული დამბლის მქონე ბავშვები, ასე აუტიზმის დიაგნოზით. ეს პროგრამა ითვალისწინებს, ესეც სახელმწიფოს მიერ არის დაფინანსებული, მოიცავს მთელი წლის განმავლობაში, მთელი წელზე არის გათვლილი და თვეში მოიცავს 8 თერაპიას, ოღონდ ეს უკვე ხორციელდება ბინაზე თერაპევტის მისვლით და ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამაა და ბევრად ეხმარება ბავშვებს განვითარებაში და მინდა რომ მოსახლეობა მიცოდეს, თქვათ რომ ესეთი სერვისის მიღებაც შეუძლია, მათ შორის თქვენს რეგიონშიც სავარაუდოდ იქნება. ახლა ზუსტად არ ვიცი ვინ ახორციელებს ამას, მაგრამ სავარაუდოდ იქნება, მოძიება ჭირდება ამ ამბავს და დაინტერესების შემთხვევაში დარწმუნებული ვარ მშობლები მოიძიებენ და შეუძლიათ მოკლედ ამ პროგრამაში ჩართვა. ახლა რაც შეეხება ან როგორც აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის როლი ადრეული იდენტიფიკაციაში, აი თქვა ცერებრული დამბლის შემთხვევაში, როგორც თქვით, თუ ბავშვის განვითარება არ მიყვება მის ასაკობრივ ნორმას, აგვიანებს თქვა თავის კონტროლს, აგვიანებს ჯდომის
დამოუკიდებლად ჯდომას, დგომას, სიარულს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ასეთი ბავშვის შეფასება დროულად და მიზეზების დადგენა, რამდენად არის ეს ვთქვათ პათოლოგიური მდგომარეობა და საჭიროების შემთხვევაში დროული ინტერვენცია. აუტიზმის შემთხვევაში აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დროული ინტერვენცია, როგორც გითხარით, აქაც ძალიან მნიშვნელოვანია და რას უნდა მიაქცია მშობლებმა ყურადღება. როდესაც თქვათ ბავშვი კარგავს თქვათ რაღაცა უნარებს, რაც თქვათ მანამდე კარგად ლაპარაკობდა, უფრო ბევრი სიტყვა იცოდა და ერთხელ ამ ლაპარაკს ამცირებს. ან ხედავენ, რომ ბავშვის ინტერესი, თქვათ ადრე თუ იყო უფრო გარემოსადმი დიდი, ცირდება. არჩევს უფრო იზოლირებულად თამაშს. თქვათ, აღარ აქვს სახელზე რეაგირება, არასრულებს მშობლის ინსტრუქციებს, თქვათ, მზერითი კონტაქტი გახდა მწირი. აუცილებელია ასეთ შემთხვევაში ასევე მოხდეს იდენტიფიცირება ამ პრობლემის და დროული დადგენა, არის თუ არა ეს რეალურად პრობლემა, საჭიროების შემთხვევაში კვლევების გაღრმავება და დროული ინტერვენცია. ესეგებია. დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის და ასეთი საინტერესო რჩევებისთვის. მე ჩემს მსმენელს და მაყურებელს ჩვენსაც შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს ვსაუბრობთ გადაცემაში თუ რა დროს უნდა მიმართოთ ბავშვთა ნევროლოგს, რა პრობლემების, რა სიმპტომების გამოვლენისას, რომ დაგვიანებული არ იყოს მკურნალობა ამ შემთხვევაში, თუნდაც პრევენციის მიზნით. ამ საკითხებზე კი საინტერესო რჩევებს გვაძლევ და კლინიკა მეთორმონის მიერ მოწვეული ბავშვთა ნევროლოგი ელისო ფელაურიძე დაგიმშვიდობთ თალბატონებისა და მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას. მადლობა თქვენც ასევე. ჩემს მენეს და მაყურებელს მომდენო ხუთშაბათამდე დავამშვიდობებით, მომდენო ხუთშაბათ შევხვდებით ახალ სტუმართან და ახალი თემის დროით.